თბილისი იყო. საქართველოს მთავარი პროკურატურის განცხადებით, გამოძალოს ბრალდებით სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცა საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრი და შემდგომში ბიზნესმენი დავით კეზერაშვილი. როგორც მთავარი პროკურატურის სპიკერმა კოკა კაციტაძემ განაცხადა, ფოთის სპორტთან დაკავშირებით დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ აღძრულ სისხლის სამართლის საქმეზე შესაძლოა სხვა პირებიც მიეცნენ პასუხისგებაში. 2010 წლის აგვისტოში საქართველოს თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა დავით კეზერაშვილმა, რომელიც იმ პერიოდში თავის ბიზნეს საქმიანობაში საქართველოს ხელისუფლების უმაღლესი რანგის თანამდებობის პირების განსაკუთრებული გავლენით და ფარველობით სარგებლობდა, გადაწყვიტა გაეფართოვებინა თავის ბიზნეს გავლენის სფეროები და ხელში ჩაეგდო ფოთის სპორტში ნავთო პროდუქტების და მშრალი ტვირთების გადამუშავებასთან დაკავშირებული ბიზნესი, რომელიც წლიურად ათეულობით მილიონი ლარის მოგებასთან იყო დაკავშირებული. იმ პერიოდში ხსენებული ბიზნესის მესაკუთრეები იყვნენ მამაშვილი, თამაზ და ზურაბ ნიჟარაძეები. Კერძოდ, თამაზ ნიჟარაძე და ზურაბ ნიჟარაძე ფლობდნენ კომპანია Bimedia Investment Limited, რომელიც 2002 წლიდან კორპორაცია ფოთის საზღვაო ნავსადგურთან გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე ეწეოდა ნავთო პროდუქტების გემებიდან რკინიგზის ვაგონებში გადატვირთვას. ვინაიდან კეზერაშვილს წილების გადაფორმება ეჩქარებოდა, 2010 წლის სექტემბერში მან შუამავლით საუბარს უშუალო შეხვედრა არჩია და ისევ ეგრეთ წოდებული პიქსელის შენობაში დაბარებულ თამაზ ნიჟარაძეს სისხლის ტბების დაყენები დაემუქრა, თუ ეს უკანასკნელი საწარმოში კუთვნილ წილებს არ დათმობდა. ძალადობისა და ფსიქოლოგიური ზეწოლის შედეგად კეზერაშვილის მუქარიდან რამოდენიმე დღეში თამაზ ნიჟარაძემ და მისმა შვილმა ზურაბ ნიჟარაძემ უსასყიდლოდ დათმეს დავით კეზერაშვილის მიერ კონტროლირებადი ოფშორულ ზონებში რეგისტრირებული კომპანიების სასარგებლოდ. საქმეზე გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 191 მუხლით, რაც საჟილის სახე და ზომად 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. თბილისი იყო.